კლიპი რო გავამზადე, ხო, ეს ეპოქა. ეხ ჩამიგდეს რამოდენიმე კომენტარი და ძირითადად რა არის, იცით, რომ აი რა წადი და სუპი დაურიგე შენებს და სუპი აჭამე და რა არის სუპი აჭამე ვერ გავიგე რა, ეს სუპი რატო აქვთ ამოღებული რა, ეს სუპი ძალიან მაგარი რამეა თუ ძალიან მაგარი რამეა. აი რა გითხრა რა, გინდა გოგრის სუპი მიყვარს, მაგრამ რავი სუპები ვაფშე მევასება და უჭლის მონელებისთვისაც არა წერენ რომ ვითომ მობიძინა და ქოცები სუპებს ურიგებენ და სუპების გამო აძლევენ ხმებს და ეს სასტავს უძახიან სუპების სასტავს რა, ვაფშე ეს გაარასკრუტკეს რა. ხო და მეც მიწერენ იქ კომენტარში რომ წადი სუპი დაარიგე და რა სუპი რა არის სუპი, აი გოიმობის ის აი ეგ არის ზუსტად რა, რომ აი ყველაზე ხარ ეს სუპი რა მაგარია, სუპიც მაგარია, ბორშიც მაგარია, სუშებში, სუშიში რო შევდივარ პირველი სუპს უკვეთავ, ხო? კუჭის მონელებისთვის და ვაფშე მაგარი ის ამბავია რა. ამათ რა გონიათ რომ სუპი რა არის არა, მე ალბათ მაგრამ ეს რო თქვი რომ სუში და რაღაცა და რაღაცა, მერე უცბად იქიდან გეტყვის რომ აა ხედავ ეს სუშებშიც დადის იმდენი ფული აქ. გაიგე და სხვას ბავშვები ღატაკდებიან მათხოვრების ერთი რამე გამაგებინეთ რა. მთელი ჩემი ცხოვრება ვშრომობ, ხო? ხან ტელევიზიაში ვარ, ხან რადიოს დამფუძნებელი ვარ, ხან კონცერტები მაქვს, ხან დისკებს ვუშვებ თუ რა ვიცი, ახალ-ახალ სიმღერებს და რაღაცა. გამაგებინეთ რა. თან ჩემ რა ვიცი ხა, იმას ხო არ ვიყვირებ, ამას ვეხმარები და იმას ვეხმარები თქო, ხო? დაუშვათ რა, მაგრამ რა გინდათ ჩემ, აი რა ლუმპენ პროლეტარიატის ამბავი აქვს რა. ტიპს თავში აქვს აი ლუმპენ პროლეტარიატი. რა შუაში ბავშვები შიმშილობენ ჩემი სუპის ჭამასთან და სუშიში შესვლასთან გამაგებინეთ რა. ეს არის ზუსტად ლუმპენ პროლეტარიატი რა, რომ აი იმათ აქვთ და თქვენ არა გაქვთ. ილიას რასაც ეუბნებოდნენ. აი გლეხებს წყალს არ აძლევს, ამას აქვს და იმას არა აქვს და ამითი ააგორეს, მიიყვანეს მკვლელობამდე, ბიჭო, მკვლელობამდე მიიყვანეს ეს ამბავი რა. იგია, მაგრამ მე მარტო სუპი მაქვს. მარტო სუპებს. არა, ხო, დაუშვათ. არც სახლი მაქვს. აი, არც სახლი მაქვს, არც ყველა ვიცი ახლა ვინც ჩემი ახლო. რა მანქანით დავდივარ კიდე ჩემი კარგად იცი ხო? ესე იგი მე მართლა სუპს ვიძახ. ბიძინა მირიგებს მართლა სუპს. ხო არა, მარტო ხო და მაგას გეუბნები რას ვიძახი, იცი რომ ეს იყო კომუნისტების ბოლშევიზმის პონტი, რომ ეს გლეხები და მუშები ააგდეს იმაზე, რომ აი იმას აქ და შენ არა გაქვს. და აუ ბავშვები შიმშილობენ, შენ რა გინდა წაგართვით ვინმეს რამე კაცო? ხო, ვიღაცას რაღაცა მეტი. გამაგებინეთ, თქვენ ჩემი ცხოვრება ხო არ იცით, ხო? ამდენი ხნის განმავლობაში მე ვერაფერს რო ვერ მიძებნიან, ვერც იქ, ვერც შენობას, ვერც იმას, ვერც მანქანას. ამაში არ აკვირდებით, რა ვიცი, 2003 წლიდან რო დაიწყეს ამ ყველაფრის ძებნა, არაფერი. ჩემთვის პატიოსნად ვცხოვრობ, ხო? რაღაცას ვაკეთებ, რაღაცა შეიძლება რაღაცაში აქედან შემოსავალი მქონდეს, აქედან რა დაგიშავეთ, რა გინდათ? რატო ამ ხალხს, რა ჩემ წინააღმდეგ, რატო ჩემნაირების წინააღმდეგ, რატო განაწყობთ, გამაგებინე რა? და მამაპაპა კიდე დაგიტოვა. რაც უფრო მეტ ხალხს ექნება ფული, მით უკეთესად არ იქნებით კიდე დაგიტოვა ბაბუამ, პაპამ, იმ სახლი დაგიტოვა. რატო არა, რატო დაგიტოვა? აი რა უბედურებაა? აი არ ღირს რა. აი ბოლში, აი არა ვიძახი, აი პროსტო ვადარებ ბოლშევიზმს და დღევანდელ ამბავს რა. დედაც ბოლშევიზმს და დღევანდელ ამბავს ვადარებ, მეც არაფერს რა. არ ვიცი. არა, ეს შეგნებულობა წელიწადს, ნო. ხო. კარგით, ნუ კაი, მაგრამ ეს არა, ეგეც გოიმობად მიმაჩნია გესმის, რომ აი რაღაცა სუპი ჭამე, სუპი ჭამე, ჩვენი რომ ჭამ ამ სუპს ხოშიანია რა. ძალიან მაგრადაც მიყავს და კუჭის მოქმედებაშიც მაგრამ მეხმარება რა. რა არის ეს სუპი ჭამე? სუპი კარტოფილი კაია, სუპი კაია, კარტოფილი კაია, სუპი წაურიგი სუპი. აი გოიმობის დოღი რა. არ არის გოიმობი რა. გიტყვის თუ რა? სასწაული თუ გინდა რა..